დავიდრე საქართველოში ევროპარლამენტის რეზოლუციაზე მსჯელობემ ან ორგანიზაციას მორიგი სკანდალი დაატყდა. თავის გამოცემა პოლიტიკო წერს, რომ ევროპელ დეპუტატთა ნაწილი კონკრეტულ რეზოლუციასთან დაკავშირებით სასურველი შედეგის მისაღებად გავლენის გამოყენებას ცდილობდა. კვანცა ფოცხვერია მასშტაბური კრიმინალური სქემის ახალი დეტალებისა და მონაწილეების შესახებ. Kadargeti sakmis ახალი ფიგურანტები მარია არენა და ალესანდრა მორეტი არიან. Კორუფციული სქემის შესაძლო მონაწილე ევროპარლამენტარები ამჯერად პოლიტიკო მამხილა. Გამოცემის მიერ მოპოვებული დოკუმენტების თანახმად ბელგიელი მარია არენა და იტალიელი ალესანდრა მორეტი მარკ ტარაბელასა და ანდრია კოცოლინოსთან ერთად კორუფციული სქემის გავლენიან ოთხეულს წარმოადგენდნენ. ისინი კადარგეიტის ლიდერად წოდებული პიერ ანტონიო პანცერის მითითებებს ასრულებდნენ. Გამოცემის მტკიცებით ევროპელი დეპუტატები 2021 წელს ევროპარლამენტში კატართან დაკავშირებით არსებულ რეზოლუციაზე მუშაობისას სწორედ პიერ ანტონიო პანცერის მითითებებით ხელმძღვანელობდნენ. ისინი პლენარულ სესიებზე ადამიანთა უფლებების უხეშ დარღვევაში მხილებულ კატარს დადებითადაც აფასებდნენ. ამ შინაარსის განცხადებები არქივშიც მარტივად იძებნება. ფეხბურთელი არ ვარ, ამიტომ სპორტულ სამყაროში არსებულ ვითარებაზე ვერ ვისაუბრებ. თუმცა თუ მკითხავთ, შეიძლება თუ არა მსოფლიო ჩემპიონატი ადამიანის უფლებებზე სასაუბროდ გამოვიყენოთ კი პასუხებთ, რომ არ შეიძლება. ძლება. ამის მიუხედავად გეტყვით, რომ ბოლო პერიოდში ამ საკითხში კატარმა რიგ წარმატებებს მიაღწია. თავად მარია არენა და ალესანდრა მორეტი ყველა ბრალდებას კატეგორიულად უარყოფენ, თუმცა ეს კატარგეიტის სქემაში ჩვეული ქმედება. კორუფციული სქემის უკვე ყველასთვის ნაცნობი მონაწილეები მარკ ტარაბელა და ანდრია კოცოლინო ამდრომდე ამბობენ, რომ უდანაშაულონი არიან, თუმცა რამდენიმე დღის წინ სამართალდამცველებმა ორივე მათგანი დააკავეს. ამავე დღეს ბელგიის პროკურატურა მარკ ტარაბელას საბანკო სეიფი და მისი ფიზიკა ჩხრიკა. სამართალდამცველებმა დაათვალიერეს ანდრია კოცოლინოს ბრიუსელში მდებარე საცხოვრებელიც. საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებამდე ევროპარლამენტმა მათ დეპუტატის იმუნიტეტი ერთხმად შეუჩერა. ევროკავშირის მაღალჩინოსნებმა უკვე არაერთხელ აღნიშნეს, რომ კორუფციული სკანდალის გამო ორგანიზაციის მიმართ საზოგადოებაში ნდობა ერთი ხელის მუსმი დაიკარგა, რაც აუცილებლად უნდა გამოსწორდეს. თუმცა დროთა განმავლობაში კრიმინალური სქემა მნიშვნელოვნად ფართოვდება და მასში სულ უფრო მეტი ევროპელი მაღალჩინოსანი ფიგურირებს. შესაბამისად, უნდობლობა თავად ევროპარლამენტარებს შორისაც ღრმავდება. One of their favorite subjects. ევროპარლამენტის მაღალჩინოსნების საყვარელი თემა ბოლო რამდენიმე წელია სწორედ კორუფცია. უკვე დიდი ხანია სხვა ქვეყნებს სწორედ ამის გამო აკრიტიკებენ. და ზუსტად ის ევროპარლამენტარები, რომლებიც აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დებატების ინიციატორები იყვნენ და მკაცრი კრიტიკით გამოირჩეოდნენ. ახლა კორუფციულ სკანდალში არიან მხილებულები. ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ მოქმედებს აქ ორმაგი სტანდარტები. კორუფციულ სკანდალში, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა საერთაშორისო ყურადღების ცენტრშია, ევროპარლამენტის სხვა მაღალჩინოსნებიც არიან გარეული. მათი ნაწილი უკვე დაკავებულია. მათ შორის არის ევროპარლამენტის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ევა კაილიც. კრიმინალური სქემის დანარჩენი მონაწილეების პასუხისმგებლობას კი ბელგიის პროკურატურა იკვლევს. კადარგეიტის საქმეში გარეულებს ქრთამის აღების სანაცვლოდ სასურველი ქვეყნის ლობირებას ედავებიან. როგორც ბელგიის პროკურატურა იუწყება მომავალში ეჭვმიტანილთა სია კიდევ გაიზრდება.